კახეთი ჩოგბურთის ტურნირის ლოპოტა თასი 2014 მასპინძლობს. ტურნირი ლოპოტა რეზორტზე მიმდინარეობს, რომელიც საქართველოს მოყვარულ ჩოგბურთელთა ფედერაციისა და სასტუმრო კომპლექსის ორგანიზებით ტარდება. ტურნირში მონაწილეობას კერძო და საჯარო უწყების თანამშრომლები, ბიზნესმენები, დიპლომატები და ჟურნალისტები იღებენ. ტურნირის საპრიზო ფონდი 20,000 ლარს შეადგენს. წელს პირველად კახეთში ლოპოტას ტბაზე მოყვარულთა ტურნირი გამართება ჩოგბურთში, ლოპოტას თასი 2014, რომელშიც მონაწილეობა სხვადასხვა კომპანიის წარმომადგენლები იღებენ და რომლის საპრიზო ფონდი 20,000 ლარს შეადგენს. ძალიან სასიამოვნოა ესეთ ტურნირები, როდესაც ტარდება საქართველოში. სიხარულით მივიღეთ ყველა მოყვარულმა მონაწილეობა. ამით მას როგორც ხედავთ, ხელი შეგვიწყო და უსურვო ყველა მონაწილეს წარმატებას.